ეგ მიურაცრებთან დაკავშირებით. ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ჩემი ორივე შვილი იყოს გეგმიურად ვაქცინირებული, მაგრამ სულ ისმის ტრადიცია 8 აპრილის ბოლოკვირა არის ვაქცინაციის კვირეული და სახელმწიფოც აღნიშნა ეს ჩვენ რა თქმა უნდა ცალსახად ვაანბობთ რომ თუ ადამიანს არ აქვს რაიმე გამოკვეთილი წინა აღმდეგ ჩვენება და მას ტიტული აქვს იმის განსაჟღობს თავისი პაციენტთან მემართებაში ეროვნული კალენდარი უნდა იყოს დაცული და ეხლა ყველა ამბულატორიათ პოლიკლინიკარი ღია და შესაბამისად ინდივიდუალური გეგმით და სქემით შესაძლებელია დაუკავშირდნენ ექიმს საავადმყოფოს ექიმს ნონებრევია და ესაც რა ანუ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შემცირდეს იმიტომ რომ სერიოზული პრობლემა შეიქმნა მსოფლიოს ბერ ქვეყანაში ამ პანდემიის და каранტინის და ჩაკეტილობის გამო ძალიან ბევრი ასეულობით მილიონობით ადამიანს ვაქცინების დოზა გადაუწდა. ამიტომ ჩვენ თუ წარმოვიდგენთ ერთ მშვენიერ დღეს, რომ ჩვენ ამას ესე მიუშვებთ, შეიძლება ესეთი სერიოზული სასიკვდილო დაავადებებმა მოიმატოს, როგორიც არის წითელა, როგორიც არის თქვათ, დიფテリア, ტეტანუსი. ამიტომ აუცილებელია და ჩვენი მოწოდება ვაქცინაცია უნდა გაკეთდეს უპირატესად. საერთოდ რა არის ეს ვაქცინა? მოდი უთხრათ ჩვენს მაყურებელს. მოდი უთქვათ რა არის ვაქცინა, ვაქცინების საიტიც ახალი საიდან მოდის, ეს ძალიან საინტერესოა. თქვენი ცითი რო სოფლიოს, ესე ვთქვათ, მუსურსავლებდა ესეთი დაავადება, რომელსაც ყვავილი ქვია. და ყვავილის განსაკუთრებით ევროპაში მძივნორებდა და არა მარტო თემ სოფლიოში და მილიონობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. და ბრიტანეთში იყო ექიმი ედუარდ ჯენერი, რომელიც ყოლ ამიცის 18 მე საუკუნეში, რომელმაც დააყირა ესეთ მობლენას, რომ მის ასე ვთქვათ, საცხოვრებელი სახლში ირგულივიდა მის უბანში. ხალები რომლებიც ძროხას წველიდნენ, ანუ წველავ ხალებს არემართებოდოთ. და მან დააყვირდა რომ რაღაცაში იყო საქმე. რატო არემართებოდა თმა და აი სწორედ მან ნახა, რომ აი ამ ასე ვთქვათ, უჯრედის პროცესში ძროხასაც აქვს აი ამ სხილფორხარხოსანს ახონელს მისი დამახასიათებელი ყვავილი და როდესაც ხალი ამას მუდმივად უჯრედის მის ხელში მუდმივად ხდება ამ ვირუსის შეჭრა. აგონოპოს სუსტი რომელიც ნაკლებ დამაზიანებელია და შესაბამისად მან დაასკვნა ესეთი რამე, ანუ სუბუქი ინფექცია ამ კალპატონებს გადატანილი ჰქონდა და არემართებოდა სწორედ ძლიერი ყვავილის კონდათ იმუნიტეტი ამ ყვავილზე. ჰქონდა იმუნიტეტი და სწორედ 1796 წელს აი ეს ძროხის ყვავილი გაუკეთა პატარა ბიჩს ჯენიფერს, რომელსაც შემდგომ აღმოაჩდა რომ ნამდვილი ყვავილი შეხვედრე შემდგომ რითაც ის დაასნებოვნა არ დაემართა ეს ინფექცია. ამიტომ ლათინურიდან ვაკა არის ძროხა და აქედან წამოვიდა ვაქცინაცია. სიტყვა სიტყვა მოდის ვაქცინაცია ახედა. ვაქცინაცია თვითონ არის უსერიოზულესი სამედიცინო ჩარევა და ჯანდაცვის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია გვანცა ამბობს, რომ ორი სიკეთი აქვს კაცობრიობას, რის გამოც მიციციოცხლე გახანგრძლივდა. ეს არის სუფთა წყალი, ესა ძალიან მნიშვნელოვანი და ვაქცინაცია. აი ეს ამაზე უფრო ზლიერი სამედიცინო ინტერვენცია გლობალურ ჯანმრთელობაში, დღეს შეიძლება ითქვას არარსებობს. ვაქცინაცია თვითონ არის იმუნიზაციის ერთ-ერთი ფორმა. რა ხდება ვაქცინაციის ძрос? ჩვენ მარტივად რომ თქვათ აი ინფექცია, თქვა, დააცემინა ადამიანმა და მე ვარ საზოგადოებრივ, თქვა, სადღაც, ასე ვთქვათ, გარემოში. ამ დროს ხდება ჩემს ორგანოში ინფექციური აგენტის შემოჭრა. ეს ბუნებრივი გზით ხდება. შესაბამისად, ამას იმუნური სისტემა აღიქვამს, აი, წამბობлен ეს იმუნური დაცვის ჯარისკაცები. აქ გვაქვს ეგრეთ წოდებული თანდაყოლი იმუნური სისტემა, რომელიც მუდმივად მზად არის, რომ ნებისმიერ მტერ შეებრძოლოს. აი, ახლა მოდის თქვენ ხედავთ, ეს არის ფაგოციტები, ესე ქვია ამ უჯრედს. ეს ფაგოციტი ამ უცხო აგენツ ვირუსია თუ ბაქტერია, ჩაყლაპავს გარედადან შემოეხვება და მას მოინელებს, ანუ დაამუშავებს. მაგრამ ეს საკმარისი არ არის, რომ ბევრ შემოჭრილ ვირუს და აგენツ მარტო ფაგოციტებმა გაумკლავდნენ. აუცილებელია, რომ ეს ასე ვთქვათ, იყოს კასკადურად, મત გადასცენ ინფორმაცია სხვა იმუნური სისტემის უჯრედებს. აი მოვიდნენ ახლა ტ ლიმფოციტები, დასაცხედავთ. ტ ლიმფოციტი ამოიცნობს მისთვის სპეციფიკურ რეცეptorze, aso takat morgebul infekciyass da is gamravdeba, ano titon daiçebs daçvis aso takat jariskatsebis mravlobitat gamomushavebas. Ai sortet mravlobiti jariskatsebi, romlebis ama tu im infekciis mimart iknebian mizanmimartuli, ukve ertiani zalit cheeseveian amters, ano pirloma amoitsno mo da agzamna informatsia romteris shemoichra, movida ofro gaçqvnili jari. მე ეს ჯარი გადამრავლდა რომელსაც აქვთ ამ ბრძოლის უნარი ამ კონკრეტული ინფექციის მიმართ და ამ დროს გამომუშავდება ეს ანტისხეულები რომელსაც ჩვენ დაცვის ანტისხეულებს ვეძახით ამიტომ იმუნური სისტემისთვის აი სწორედ რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ ვაქცინაცია რასაკეთებს ვაქცინაცია არის იმუნური სისტემის მოტқуილება შეიძლება ასე ითქვას ანუ ჩვენ ხელოვნურად ამ მიკრობებს დასუსტებულებს და დაذابუნებულებს ან მიკრობის რაღაც ნაწილებს ვაქცინებს გზით შეგყვავს ორგანიზმში ან ვაწვეტებთ, ან ვალებინებთ ეს სხვადასხვა ფორმა და შესაბამისად ორგანიზმი აღიქوامს ამას როგორც შემოჭრილ მტერს, ოღონ ამ შეჭრილ მიკრობის ნაწილს ან ვირუსის დაავადების გამოწვევა არ შეუძლია. მაგრამ საკმარისია მას იმუნოგენობა აქვს, რომ იმუნური სისტემის ეს კასკადური, ასე თქვათ, გააქტიურება გამოიწვიოს შესაბამისად ორგანიზმში მუდმივად უკეთ რჩება აი ეს გაწურქმული ჯარისკაცები, რომლებიც მზად არიან თუ ხელმეორედ მოვა ეს ვირუსი ან მიკრობი, რომ ჩვენ უკვე მას დაცულები დავხვდეთ. აი ეს არის მთელი ისტორია ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ეს იგი ეს არის, რასაც ველოდებით ახლა ჩვენ კორონავირუსთან დაკავშირებით და თავარი კითხვები არის ყოველთვის, ჯერ ერთი როდის იქნება და მეორეც, როგორ იქნება საერთოდ ეს ვაქცინები. ვაქცინაციის შექმნა როგორ ხდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საერთოდ მედიცინაში არის გვანცა ესეთი პრინციპი. ყველა ნებისმიერი მედიკამენტი და მათ შორის ვაქცინიზ, უსაფრთხოება უნდა იყოს უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე მისი ეფექტურობა. თუმცა ორივე გვჭirdება ჩვენ. უვნებელიც უნდა იყოს და თან ეფექტურობაც უნდა იყოს. ვაქცინაციის შექმნის რამოდენიმე ეტაპი არსებობს, როგორ ხდება ვაქცინების შექმნა. განსაკუთრებით ეს აქტუალური გახდა, ვირუსის შესწავლა, ამ ვირუსის დროს. ანუ შესაძლოა ვირუსის გენომი შეფრება, ნუ მის ისე კონირება მოხდება, სადაც ჩვენ ვიცით, თქუდა იგივეcoronavirus 30000 ნუკლეოტიდისგან შედგება. ეს თვისება ორკვირაში იყო ცნობილი, უკვე იანვრის შვარიცხვებში, იმდენად ტექნოლოგიურად კაცობრიობა უკვე წინარი. პირველი ეტაპი არის მოკეთ ვისაც ებრძვი იმის გარკვევა. ბოლომდე მისი შინაარსი სამა. რა თქმა უნდა. მეორე უკვე ეს არის აი შესაბამის კომპონენტებს, რასაც ვისაუბრებთ. თქვა ეს არის RNA-ის ნარჩენი, DNA-ის ნარჩენი ან დასუსტებული თვითონ ვირუსი, მასზე ვაქცინის დამზადება. ეს უკვე შექმნილია 100%-ი მეტი ვაქცინა ამ კონკრეტული করোনাভাইરસის, ასე თქვა საწარმომდეგო, ვარიანტი ვაქცინის უკვე არის 100%-ი მეტი. მესამე ეტაპი. შეიქმნა ვაქცინა, მაგრამ ახლა უნდა შემოწმდეს. რასაკვირველია, ეს არის ეფექტური და უსაფრთხო. პირველი ხდება ეფექტურობის შეფასება ცხოველებზე. laboratoryjnym szczepowelębze i am inekcjięś przedmiotom an forma rógorca ak wakcynas nachawen imunuri sistema szorad pasuxopbs tu ara takas komponenti shewiqane da rógor u pasuxa tkwat wirtagwis shewulma an swa romelime laboratoryjuli szczepul. Es ari mesam etap. Me otx etapze tu ak qwelaperi kargat da zarmatebits tsawida uqe iqheba klinikuri qlwea adamianze. ადამიანების მოხალისების ჯგუფი ან შედარებით დიდი მოცულობის ადამიანები, აქ რაოდენობებს ხარდავა კონკრეტებთ, უკვე იქ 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 ყლევენ რამდენად ეფექტურია ადამიანზე და რამდენად უსაფრთხოა ეს ვაქცინა. აი, როდესაც ეს ყლევები ჩატარდება ადამიანებზე უკვე და ამ ეტაპებს გაივლის მეხუთე ეტაპზე ვაქცინის als ჩატარებული ყლევები ვაქცინაზე მიეწოდება მარეგულირებელ ორგანოებს. ეს არის ამერიკაში FDA-ი, ანუ წამლისა და საკვების აგენტო და EMA, ეს არის ევროპის მედიკამენტური მედიკამენტთა ასოციაცია. აა აი მათი აღიარება. ანუ ამათმე ექსპერტებმა ამ ორგანიზაციების უნდა თქვან, ნამდვილად ვაქცინარი ეფექტური, ხარისხიანი და სწორად და კარგად არის ის კვლევები ჩატარებული ყველა ის ეტაპი, რაზეც ვისაუბრეთ. და ბოლო ეტაპი, როდესაც ეს აღიარება იარსებებს, მასობრივი წარმოება. ანუ იწება უკვე მილიონობით დოზის წარმოება, რაც აესათა მიაწოდონ массобриват мосахлеობაс. აი, ეს ძირითადადი 6 ეტაპია გასავლელი. ეხა ერთ ნიუანს ვიტყვი, უბრალოდ ესეც საინტერესო იქნება. კორონავირუსის დროს ბევრმა ქვეყანამ, გერმანიამ, ბრიტანეთმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აი ეს ხანგძლეობა რო შეამცირონ რამდენიმე მათგანმა ამოაგდო ცხოველებზე ჩატარებული კვლევის ვალდებულება და შექვნილი ვაქცინები მოხალისებმა 40-45-50-მა ადამიანმა უკვე გაიკეთა თვითონ ადამიანმა და მოხდება ეს ძროში, ასე ვთქვა, იმიტომ რომ მე მინდა ზან მნიშვნელოვანი ინფორმაციасაც გაусვათ ხაზი, რამდენი ხანი ჭირდებოდა ისტორიულად თუ პრეისტორიულად ვაქცინების შექვნას კონცა. აი რამდენი წელი დაჭირდა, რომ კაცობრიობა ასე ვთქვა, აი ამ დაავადებების მიმართ მფლობელი ყופיლიყო ვაქცინების. აი პირველი ყავილი 28 წელი 28 წელი იქვნებოდა პავლის ვაქცინა და ჯანდაცვის სოციალური ორგანიზაცია 1979 წელს ერთადერთი დაავადებაა სფლიოში რომელიც ვაქცინით გაქრა. მეტი დაავადება კაცობრიობის ისტორიაში ჯერ არ გამკრალა ჯერჯერობით. პოლიომიელიტი, ასე თქვა, მისდევს უკან და ალბათ მალე გაქრება, მაგრამ ყვილი 28 წელი დაສჭირდა მის ვაქცინის შეכונნას. რაც შეეხება გრიპის ნაზალური ვაქცინა, ეს საქართველოში არ არის, მაგრამ ევროპასა და ამერიკაში არის. აიც ხერში ხდება გრიპის ვაქცინის გამოყენება, 28 წელი იკვनेბოდა. აი papilomavirusის ვაქცინა, რომელიც შეიძლება ითქვას simsimis აცრემდე ვაქცინა, იმიტომ რომ papilomavirusი ჩვენ ვიცით კალბატონებში საშუალოს ეს ინფინისი ერთერთი ყველაზე ძამყვანი გამომწვევია 15 წელი. როტავირუსი, როტავირუსი არის ინფექცია, რომელიც დიარეას იწვევს და ბავშვებში შეიძლება ის სასისკილოცკი აღმოჩდეს და საქართველოსში ბოლო წლებია როტავირუსული ვაქცინაცია კეთდება უსასკიდლოდ ქართველი ბავშვებისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის 15 წელი. სხვადასხვა კომბინირებული ვაქცინები. 10-11 წელი დაშიirda matchkunas. თქვენიც ით ანუ სხვადასხვა ვაქცინებია, რომდესაც მრავლობითი კომპონენტები ერთად შედის. აი დღესასთვის არსებობს გეგმა რაი ამ ფაზების, ასე ვთქვათ და მედიცინერებისა და ტექნოლოგიის აჩქარების ფონდზე COVID-19-მდეგო ვაქცინის ყველაზე ოპტიმალური პერიოდი, რომელიც შეიძლება დადგეს, თქო და ვაქცინა ჩემქონდეს, ეს არის 12-18 თვე. ყველაზე ოპტიმისტური ვარიანტია. ყველაზე ოპტიმისტური ვარიანტია, იმიტომ რომ თუ დანარჩენი ვაქცინების შექმნის ხელმისაწვდომობას გადავხედავთ, გულიც გაგვისკდება. იმიტომ რომ ბევრი წელი დაສჭირდა ამ ვაქცინების შექმნას და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, გვანც აი, ოდესმე 31 დეკემბერს 2019 წელს პირველად თქვა ჯანთელობის სოფლი ორგანიზაციამ, რომ ეს არის პნევმონია კoronavirus-ს ერთ გამოწეული, აი 2 კვირის მერე უკვე სეკვენირებულიცი იყო, ანუ ყველა ნუკლეოტიდი თალმემდერობაც კი იცოდა კაცობრიობამ რა ვირუსთან კონდა საქმე. ჩვენ თუ გადავხედავთ ამ პროგრესს, რომელიც ძინაწლებში იყო, ბუნებრივია ასეთი აჩქარებული მეცნიერება არისო. ამიტომაც იძლება შესაძლებლობა, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ აი ეს ყელა ეტაპი სრული დაცვის მიის კლინიკური ეფექტურობის და განსაკუთრებით უსაფრთხოების შეფასება 12-დან 18 თვემში უკვე მოსასწრებია, ამიტომ რო ვაქცინის დამზადება, აი აქ უდიდესი ნაკილი შემთხვევაში, აი ვაქცინის ბაქტერია და მისმა დამზადებამ წაიგო ამდენი პერიოდი და არა ადამიანებსე ასე თქვა დაკვირებითმა ცდებმა თუ ცხოველებსე. ამიტომაც ეს პერიოდი ძალიან დამოკლდება და შესაბამისად ჩვენ ვაქცინე ეფექტური დარწმუნებული ვარ მალე გვექნება.